ომის ვეტერანთა ერთი ჯგუფი მიემხრეს. შეიარაღებაც აქვთ. ყველაფერზე წავიდნენ. დამინჯერეთ, ბატონო პრეზიდენტო. თუ რეალურ რეფორმებს ჩვენ დავიწყებთ, ის ჩვეულებრივ ჯამბაზად დარჩება. მე ოპოზიციაში წავალ. და გაგვიანდა უკვე. შეხედე. ედაო რა შვები. ეს მხოლოდ დასაწყისია. სასამართლო განიხილავს სისხლის სამართლის საქმეს, საქართველოს პრეზიდენტის, შინაგან საქმეთა მინისტრის, კონსტიტუციური უსაფრთხოების უფროსის, სასჯელ აღსრულების, მერვე დაწესებულების თანამშრომლების მიმართ. ქვეყნის ექს-პრეზიდენტი, მთავრობის ყოფილი წევრები, მათ ბრალად უმძიმესი დანაშაულების ჩადენა ედებათ. Çeri. Ha? Rogoria. Ola meni murçiluma. Saertut ela. Kasakveli araperia. Şen khom hero khar. ჯარი მანქანა მე ვარ ქართველი მაშასა და მე ვარ ევროპელი ეგრა ევროპელი ეგ თო ეგა ევროპელი შეხა
ეს არ უნდა მოსულიყავი აქ. რატომ არ უნდა მოსულიყავი? ვინ ფიქრობ დაემალება აგებეს გენერალი როურ. სადაც ყველა მის. ძალიან ემოციურია, იცი შენ. ემოციური კი არა, გამოხლევებული. სწორედ ასეთ პრეზიდენტებს ჭირდება ჩემის თანამამის ნაცვალი. ულაპარაკოთ ესე რა. გაიხსენე კიევი. სტუდენტობის პერიოდი, პორნოგრაფიული სკანდალი. საბჭოთა მორალი იყო. მე რომ არა, ეხა ხუი უზნაიცად იქნებოდა. ნიჭიერია და ნიჭიერ ადამიანებში ძალიან ხშირია ასეთი გადაჭარბებული ემოცია. რაც უფრო ჩრდილში იქნები, ეგეც მოიგებს და შენს გამიჯერო. მე რომ ჩრდილში ვიქნები, მაგაში ეჭვი არ შეგეპარებს. მაგრამ ზუსტად ვიცი, რომ მალე დავჭირდები. პირველ რიგში შინაურმტრებთ. მერე რუსეთთან. ცი რამდენი მტერია ახლა მის გარემოცვაში. ვიცი. გონია რომ ვიცი. პირველ რიგში აი ის. მაგრამ მოევლება ყველას. ესე ათლამდე იფსამდა რა ბავშვობაში. რა უტანელი ხარ და. წამოდი რა მოდიან და შევხვდეთ. როგორ ძალიან გთხოვ მალე წადი. ო, გამარჯობა, თქვენი სახელი? ნასი ბატონო პრეზიდენტი. აა, მაგარია. შეშებურჩი ეს ქალბატონი. მომსახურე პერსონალი სანდო. აა. ვერა ქვიათ? ქეთებანი. სამაგარია, სამაგარად გამოიკურებით. წამოდი. არი ხა, რა ფარშევაგივით მოდიხარ, წამოდი. შეტრაკო შენ. ой да შეგვიჩინე ეს პენსიონერი ხალხი. ზოთა უფრო ნაზი ვერ მომიძებ. და გენონების ამაოა. ენტრევა მერაბას გენონებაში. კილოც. ძალიან მაგარი ხა. დედა ერთი წუთი საქმე მაქვს. მოიცა მაისავე. ამალოცინე რა თავი და მე წავალ. დედაშეს მერე დაელაბარაკე. რა გეჩქარება? ახლა რო არ მეჩქარებოდეს, ასეთ სუფრას არ დავტოვებდი. კიდევ ერთხელ გილოც. ძალიან მაღლა ეჭერი. აი ხარე, დიდი ბატონო. ერთად ოჭებში გეტყობოდა, რომ ცაში საფრენად იყავი დაბადებული. აი ხა. არა, ამას ნამდვილად ვერ წარმოვიდგენდი, რასაც მიახცი. თქვენი ყოველას დახმარებით. ორ დღეში საპრეზიდენტო ინაუგურაცია გაქვს. თავით აღმაშენებელი საფლავს. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ეს. აი დიდ მეფეზე მეტი თუ არა. ნაკლები საქმე არ გაგაკეთებინოს. აი ხარე. რაც შემეხება მე ერთ რიგი ჯარისკაცად მიგულება. ილოცავ. ილოცავ ყველას. მადლობა. საქართველოს ისტორიაში ახალი ფურცელი გადაიშალა თქვენი მოსვლით. დიდი მადლობა. რა ვიცი, დარჩენილი ყავით, კარგი იქნება. არა, არა. ვინდი თქვენ შეუბერეთ და იმსახური. გაგიმარჯოთ. გაგიმარჯოთ. აგერ გუგული გამაცილებს. რა ვიცი, როგორც გადაწყვიტავთ? არა, იცი, მეც წავალ უკვე, გვიანია, ხო? აი ხა, შეცდო, რა არის, შეთქულება და რა არის, ხა წინოცავთ. აი ხარე. აი ხარე. ნახვამდის. საჩერილი ხავი, ცოტა ხარ. აბა ბიჭებო, დროებით. კარგად.
გასკლეთ, ეიდან უკვე ვიწყებთ. ლეა, თქო? წავედით. ლეა. მეფეთან ერთი დედოფალი ხარ. მეფეს ვერ ხედავ. აუცილებელი საქმე რა გადაწყვეტა. მოდი. ახალი საქართველო, ახალი ტრადიცია, ახალი სუფრა. აბა როგორ ეხა? ყველაფერი გემრიელი. ყველაფერი გემრიელი, აბა. შვიდობით დიეტავ დღეს, ხო? ა დიეტაზე იყო, ეხა. აი ყოველთვის ადგილის არჩევა მიჭირს. აი შეც სადაც ბადრიჯარია იქ დაჭიქე. ჩანთა, კარგი შემინახე. იმერელი ვიდარი ეხა, ხალი გეყარება. ესე, დავიღალე დღეს. ფარიად დავიღალე. ეს. შეიძლება შამპანური გაგუხსენით. საფერე უსტავლებე. აჰა, ეხა ბევრი შესავლების რაღაცა ტრადიციულად გაუბარჯოს აბადაზე, მაგის გარეშე. ხა ხო იცი, დიკო, უნდა გაუძღეს უკას. 1-2 ჩიქა აუცილებელია ესეთი დღე არის. ყველამ უნდა დავლიოთ. ეს არის ერთ-ერთი პრიორიტეტად. ქართული ღვინის პოპულარიზაცია უნდა დავისახოთ. ძა მაგარი შემწვარი, აი ეს გასიჭეთ რა. რა, кай შემწვარი. ეხლა რომ დარჩენილიყავი. ძალიან აურებდ. აი მახსოვრე ჩემი სიტყვა. თვითონ დამინძახებს ძალიან მალე. სკოლაში წასვლა არ უნდა და ბაძალებით. ქუჩის ბიჭებს ეშინოდა თუ მომგეს შეეშინდებათ. ამიჯერე. სწორი არჩევანი იყო კი. სხვა შემთხვევაში ჩმორა დარჩებოდ. ჩმორი არ არის. ძალიან ნიჭიერია. ჯერის თქვი რამდენი ენა ისწავლა. თუთი ყუშებით სწავლობენ ლაპარაკს. მე ხა თუთი ყურსა ჩემი დარე. სისტემა გაიარა, სისტემა. სისტემა მაქცია კაცად. პოიცი ყველაზე მაგარი მენეჯერი ისაა, ვინც სისტემას აგებს. შემდეგ უკვე ვერი არ ხედავს შეუძლია ძილი და ესე ძინავს, დაფრინავს. კუნებავს. ჩვენ მინისტრ კაბინეტზე შევთანხმდეთ. და მე რეიძინე რამდენი წინდა. თანარხეინად. მოიცმოცა. შენ მაგაზე არ ნერვიულო. შევჯერდებით. აუცილებლად შევჯერდებით. ჩვენ ხო თანამოაზრეები ვართ. აბა რა. კი, ასე იყო. აგიტომაც ჩამოგიყვანე თუ გახსოვს. მე ყველაფერი ძალიან კარგად მახსოვს ჩემო ნიკო. მე ხომ პოლიგლოტი ვარ. პოლიგლოტება ენა იცია. პოლიგლოტემა სხვა ბევრი რამეც იცია. მაგისი რა მოგახსენო? ერთი მომწოდების. სიტყვაზე არ მენდობა. მენდე რა სიტყვაზე? სიტყვაზე? დავაკომპლექტოთ თავრობა. ნისტა კაბინეტი? მოიც, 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 ბაბა, ბაბა.
წაშორს კაცური რა. ეხლა მაინტერესებს ძალაუფლება, რომელიც ჩვენ ხალხმა ჩაგვაბარა. აი მაგას ვილაპარაკოს. არა, სიმართლე ითქოს, მართლაც აქვს ქარიზმა. ალღოც აქვს. ბოღმანც და ამბიციაც. ეგარო. ბავშვობიდან მოყოლილი კომპლექსები მართა. მე მჯერა, რომ ძალიან კარგი პრეზიდენტი იქნება. იმიტომ რომ მართლა, მართლა გულწრფელად უყვარს თავის ქვეყანა. თან ნიჭიერია. ძალიან ნიჭიერია. აღარ იფსამს. ვიცი, ეგეთი ლაპარაკი რა. მარტო გამზარდე მე. ინგეში. ეხლა მის გვერდით უკვე მე ვიქნები. მედია, არასამთავრობოები, ახალგაზრდები, პროფკავშირები და ეკლესია, ბიუროკრატია და ბიზნესი. ვინც ამას აკონტროლებს, ქვეყანასაც ის აკონტროლებს. რა თქმა უნდა. საბაჟო, კინიგზა, პორტი, ოქრო და ბანკები. მოკლედ, ფული. ოღონც ყველა მიმართულებას თავისი კოორდინატორი ჭირდება. თავი რა არის? ფული. ხო, ჩვენთან უნდა შემოდიოდეს და ჩვენგან უნდა გადიოდეს. მე მგონია რომ თელა მეურნეობას უშიშროებამ და მიხედოს. საზოგადოებაზე ყველა მიმართულებით წნეხი გჭირდება. მე ზოგიერთ შეუმცირებთ, ცოტა ამოსუნთქვის საშუალება რომ მივცეთ და მე შევთავაზებ ჩვენთან თანამშრომლობას. რა თქმა უნდა. მედია. მედია და ეგეთი საკითხები უნდა სერიოზულად გავაკეთოთ. მაგას 11 ტრაკის თამაშის გარეშე უნდა მივხედოთ რა. ნუ ერთი ან მაქსიმუმ ორი თვითონ ისიც რაღაცა ოპოზიციური არხი უნდა იყოს. უნდა დაჩეს ვისაც უნდა მიუძლიოთ. მაგას ერთად გადავწყვეთ და მოვითათ პირებთ. ვის ყიდულობთ, ვის ვაშენებთ. აი ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი. და ვის? ვიჭერდა. არა? რა თქმა უნდა, მაგას შედი ჩიტი მოგიყვება. ვიცი, ერთსაც გიძელოს ვიტყვი. თელი დღეა მაგაზე იბძვიდა, ვიტყვი ახლა. ქვეყანას ხელისუფლების უმაღლესი პირები წარმოადგენენ. პრეზიდენტი და პირველი ლედი. კაბუტკი. ამ ჭიქით ჩვენ დედოფალს გაუმარჯოს. ბაბილონის დედოფალს გაუმარჯოს. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. დედოფალი, დედოფალი, მაგრამ ბაბილონის დედოფალი? გავალეროვანი. გაუმარჯოს. ბაბილონის განათლებული ხაზი ხარეთ. გაუმარჯოს. გაგიბარჯოს ჩემთან ერთად. უგრმე სიმადლობა. ბიჭებო, ისე ხმლები გაკლიათ, თორემ რგვალი მაგიდის რაინდებს გავხართ. ვაკურთხებდი. მე ჰაერზე გავალ, ცოტა ხნით დაგდავალოთ თქვენის ნებართვით. მოიცვი, რამე არ გამიცივდე ხა. ხმალი ავლესო, ქართველებო, ხმალი ავლესო. ისე იმას ქრა, აი მეება მე სპაკი მე ხმალი. აი ესე. მოკლედ ხა მე გავქანდები და პიცას. რა პიცა მართლა. შეუკვეთო, ხო, აბა ევროპა მე კიდე ამოვიდა ეს და რა პიცა. თავად ქვე გავწერე. რა პიცა. ქვე გავწერე, ქვეულები ვარ. რა დროის პიცა. მიხეილ საქმე. ჩვენ სადღეგრძელობით მომარმარაგი ხალხი. პიცა. დედბაბიშვილები არ გამომიტოვეჩოდე და ეს კუთხე კუნჭულები რო იციან ხო? პიცა. რა დროის პიცა. ამის დანაპურმარებზე. მაგდონალდსი? აჰა.
Da, am dagabdi, da. Picis numeri gamiget, ra bidi. Migeba, migeba. Pirvas picis numeri unda. Migeba, rogor gesmis. O da McDonald's-i sheiaret mere, da is tsamobiget free. De ag batano prezidento. Lobat ogot ekha ise ki ara. Da ketchupis iqos kide. Google-is ta gaiaret mere. O ra, ras miqurebt, qebals da gamogatas, icis. Titeuli nabiji. Prezidentis gansakutrebulat atmagat gashukeba. Давай. Сад гачеди, расад гжеди. Чвени, чвени навиц асавлетис ари, курси. Да ме куриозули. Вар гамоутове. Каргит. Могоин зеритадзе шевтанхтит. Исет амбовши да материале, санам тен гасули игавит. Имас ра момаколи. Ой, нам кури киди. Кури киди. Кури киди. Кури киди. Кури киди. Кури киди. Бала ники кури киди. Кури киди. Кури киди. Арстквен. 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 Ай, Европа! Чеки злефа. Вице-кодчо. О, аба, из багари партриория, пластика к сауцари. Цель сатриалец баграт. Кекелла дамарус. О, кекелла дамарус, партрохатуке. Ай, мовита! Ай, Европа! Боти, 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 тати, тати, боти. Боти, боти, да, лаке, да. Ай, все не было шоле, ты пасу. Ай, я все хочу обмотать, ай. Пицца будет, ай, все, пади на улыбок, халы, пуда и баста улаке, бити, бойта, да. Боти, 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 ардай. Ай, к чатке. Кошта, кошта. Ай, к чатке, рой, пицца, три, коса, як. Ай, к чатке, ай. Гай, юпан. Ай, статы. Ай, статы. Дапар, я хочу кидать, мы гайда цвет, когда дапар. Чабы, я гадаю, я хочу. Чабы, чабы. Гамагарин. Европа. Нам дели Европа. Поехали.
ევროპულ ხალხს გაუმარჯოს. მაგარია რა. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. დღეს იყო დაღდი ევროპა რა. აი დასაწყისში რო ესეა უკვე. ყველა გემილია. თქვენი არ ვიცი, მაგრამ მე აი ახლა უკვე დაღდათ ვიგზერი. ევროპის ზარტყმა და ბიძგი. მოკლედ ხვალბე ტელევიზიაში ჩაწერა მაქვს. ასე რომ დღევანდელ ჩვენ საქმეა შეკრებას დასრულებულად ვაცხადებ ოფიციალურად. მოიცა, მოიცა. ის დამავიწყდა, კინა გამოი. ნუ სწორედ ამით ვიწყებ აღმშენებლობას. აჰა. აი ამით. როგორია? აა, ხوარი ბაგარი. აი, წართულები იქნება და შუშები. ხო, მეგავალ ახლა ბიჭს გავასეირდებ და ბიჭი? ბიჭი აი შარვალში რომ ყავს. აი ეს ბიჭი. გასაგები ახლა? თუ გინდა რომ მოგიყვები როგორ გავასეირდე. გინდა? რა უკრათ ახლა? მოდი ხოლმე საქმიანი შეხვედრები მაქვს, დავამთავროთ. დავიშალოთ, ხო? კიდე ერთხელ გაგვიმართოს. ხაბს ვიღებ. ვერ გავაღებ. არა, ყველაფერი კარგია, მაგრამ ძინა ის სანთლები, 90-იან წლებთან მაბრუნებს. არ შემიძლია ეს
მშრალი ხარ, ჰერო. არ ხარ. ევროპა. არა, უთქრე გამოშვიდე. ნაზის მიმართ ის გამოგაშვიდე. სინასე მიდა. ადამთ გარაჟის შენ დრო. წადი, რომ მეწავა. მე ვარ. ხო, ჰერო. სათხარ. რატომში ვარ? რატო არ გამოფრთხილე? დაგხვდებოდნენ. მინდა გადმოფრინდე. ა? არა, სად უნდა გადმოფრინდე, ხოლმე უგრაცია არ გაქვს. კი ბატონო. მე ფეთ მაკურთხები. ხო, იცი. Ой, пере, пере. А, შემიძლია მეტი. ცითელი ბიკინი გაჩვია რა. როგორ მიხდი? დანმა მიგრძნო. ჩაიღავი ხელი. ჩაიღავი და მოი пере, пере. ხო. მიდი. დამავრთქა მიდი. მიდი, ჩადი დამავრთქლე მიდი. აი, მიდი პატარა მიდი. მიდი. დამავრთქლე ჩადი. აი, კარგი გოგო ხარ. კარგი. რა გაჩინებს? რა? ეს ის იყო? აჰა, ის იყო. რა არის? დაემოთი ჩემთან. ემოთი წამი. კაი რა დაკემა? მოთი ჩემთან რა. Sí.